წინ ბავშვობაში ჩამოშავდებოდა ხოლმე ამნაირად თოვლი. აიც რა ხანი გავიდა მის შემდეგ. აი სწორედ ასეთ თოასა და ბუქში გადავლახე ალპები. ალპები შენ გადალახე თუ სუვოროვმა შალიკო ბიძია? მე გადავლახე ბატონო, მე. ну да суворовмас и мере хай жандаба дакчем да болодро шенес бидзия шалико да бидзия ра ра сада ур бидзия ва меше шемзе адре ар гагицвиес сумши мере магас рачгуа акита амс ратом арамс эчеди ара исе омши матла адре замеванас ки радгинера ჩემი სარგოთან საცმელი ვერ იშოვეს და სანამ საგანგებო ჩემოსავდნენ ამ გერმანელებს გეგოვიდა თავს. იცოცხლე მე რე დღევაყარე იმას. შეგიკერეს და საცმელი ხო? აბა ბიჭო, იმათი სტანდარტელი გამიძლევდა მე. 6 თვის ვიყავი, 6 აკვანში არტახებს რომ გლიჯავდი. შენ კიდე მახსოვრება? შე, რა ფერმე მახსოვრება? კიდე. შენ რომ არტახებს გლიჯავდი. ჰა. კაი, 5 წლის მერე დაიბადე. მე თუ სიმართლე. აი. დიდი ვარ, დიდი ყარამანი მეევლინე ქვეყანაში. ვარლამ. დალევა მე. რა წინდა ახლა? დალევა შენ არ გინდა, ჭამა შენ არ გინდა. აბა რამ გაათენოს ეს უსაშველო ღამეს რა. ვარლამ, რა მინდოდა მეთქვა შენთვის? ახლა დააკაკუნა ვიღაცამ თუ შემომესმა ესმე? აი, შემომესმა ხო? ვარლამ, რას ნიშნავს ეს? ჩო აკაკუნებს ნამდვილად. მერე ვიჯო სტუმარი, ესე იგი უცხო ვინ მოვიდა ამ ავტაროში? რომელი? ჩვენ ვარ, ჩვენ შალიკო ბიძია. უი, შეგერაცა. ნახე ვინ მოგიყვანა. დედაი, ეს მიბოსლა. აი გამარჯობა აკაურობას. გამარჯობა ბიჭიკო. გამარჯობა. გაიხადეთ, გაიხადეთ. გამარჯობა თვალიჩემო. რა გათოშილან კაცო? ცეცცან. ჩემი პალტო თავის ქამარხანჯალეს. შენ გენაცვალე რომ მოხვედი შენ. მოგდოდი თამას. აი, ეს თამას ზანზანს. ა? ვარლამ ხომ ხართ მაგრად? ვარდ კი. ოჩარ, ავთანდილ ოჩარ, რომ მოხვედი და ასეთი ძვირფასი სტუმარი მომიყვანე კიდო. მარტოა? მარტოა კი. კაცო, როდის აპირებენ ისინი ჩამოსვლას? ე, იცი, ბიჭო. საახალწლოდ აპირებდნენ თითქოს ჩამოსვლას, მაგრამ ვერ მოუხერხებიათ. შალიკოს მეუღლეზეა ლაპარაკი, ბატონო, შვილებთან აწასული თბილისში. ხან ერთ ბიჭს ეხმარება, ხან მეორეს, ერთის მეუღლე ბატონო ხარისხს იცავს და ხელის შეწყობა უნდა, შვილიშვილებს მიხედვა ჭირდებათ. აბა, დიდი ბოდიში, ნამდვილად შინაურულად დახვდით. ეს რა გამოყრა? არა, კაცო, ამისთან სტუმარი ყოველდღე კი არ მოგავსულ, უნდა გავიკეთ. ავაროგინე. ვარლამ, ვარლამ, გამომხედი აქეთ ბიჭო. ამ კეთილშობილ ახალგაზრდას თუ იცნობ შენ? ვიცნობ კი, ახლა გავიცანი ამ წუთს. ვინ არის აბა მითხარი? ჯო, ვინ არის ახლა? ვარლამ თამაზია ეს. დედა! ა, იცანი ხო? ბიჭო! რომელი თამაზია ბატონო ის? ბიჭო, კაი, ახლა თავს ნუ მოუჩრე. ბიჭო, ჩვენი ახალი ლოტბარი და კლუბის გამგე თამაზ ყიფიანი კაცო. გაიცანი პაციმულ თამაზ. ეს ვარლამ აბულაძე გახლავთ ბატონო. დიდი მუსიკოსი და რკინიგზის სასულე ორკესტრის სოლისტი კიდე ბატონო. აბა, აბა ცეცხს მიხედი ახლა შენ. შემოვნოა ჩომაგანო. დავტრიალდები ცოტა. იკივლებ ახლა, არ შეძუხდი არაფერზე ისოდე. შენთვის არ წუხდები, მე ძალიან კარგად იციეს. რა, ნახე, ნახე. ჩემთვის არ შეწუხდები, ხო? ხო, არა, ბატონო. კიდე ბატონო, დაიმახსოვრე შენე. ბატონო. ჯო ეს ხარ. ბატონო შალვა. ნუ წუხდებით მართლა, ჩვენ ადრე უნდა წავიდეთ. მაგ ეს დედა, დედა. როგორ გეკადრებათ ეს? მაგ ერთხელ გითხრათ პატიცემულო თამაზ და ბიჭო პირველად ბრძანდები ჩემო ჯახში და ვაი არ ჩამოვიდა შენიანები ხო შალიკო ბიძია? არ ჩამოვიდა ბიჭო, არა, ვერ მოახერხეს ალბათ.
ati gazapkhulande nakhvambis kido ara da ra ga gazapkhulebs am usashvelo zamtskat am tsuchi micho avto da zmovas gafitse varda mimalo akhva shen ra შენ ნუ გეშინია მე გოუძლებ არც ისია საქმე ჯერ გული კიდე მუშაობს მაგრამ არის ასეთ მართალია ბიჭო კიჭის დედა მოგდა მაგრამ დედა შენ რა მოგივიდა რა შენ თვითონაც თარზე ამა ა კიჭის დედა კი მოგიგი მოგდა საწყალი მოგდა სოფელში მარხავენ ბატონო შალა ხო ბატონო აბა პანთემონში და მარხავდით მას და მე რა სასაფლავებენ ხო პანაშვიდია და გვინ დაავიდეთ თუ მანქანამ გზა გაიკლია და შენ ხო წამხვალ? ბიჭო რა ასკვია რასო ჩვენი ბიჭები ერთად წამო მაგისანას სამრავალ ჟამი ეროსუპრაზი და არ არის 11 წილი და რაღაც დიბალო ნემაცო წმან სამოდი შენ აიჩიკა მე ავტო მოდი რა ნოაწუხებ თამხალს და რა შეწუხება ბიჭო ამ თვაში და მარტოობაში გასრა გააძლიერებს ეხლა რო დავიდეთ ისე გაგვეფუტება რომ მის დღეში ხმას აღარ გაგწევს არის ამჟამად. ა? ბატონო თამას თქვენი ჭირილეთ. შარიკო ბიზია. ეხლა შენ რომ ბევრი რამის მომსწრე ხარ, ამის მტკიცება ჩემთან არ ჭირდება, მაგრამ ამ ხელა თოვლი თუ გინახია როდისმე. სადა ამჟე თოვლი? ამა შენ თოვს ეძახე. აბა? ეს რა არის? ეს რა თქვა? ამ პირველი მსოფლიო მე რომ დაიწყო და რა ხალხი ექნებოდი მე მაშინ. ვარლამ. აი, ვარლა. ხო, არა ფედერა შენი მოქმედება. ეს სიტყვით ბავშვი ყავი სულ ისეთნაირად მოთოვა ქუთაისში. ისეთნაირად მოთოვა რომ მთელი ქალაქი თოვლში გაეხვია და თოვლმა დაფარა. გელაპარაკები მე შენ ქუჩებში გვირაბები დავდიოდი. აი, შვიდი დღე და შვიდი ღამე ცარ დაგვინახავს, აბა. ბატონო შელო, დღეს რომ გუნდის მეცადინეობაზე არ მოგბძანდით, ძალიან გამიგერდა გეთქვა. ფუიმ. დამარტყეს და მე გაათავე. ასე გაცემა. არა, ეს როგორ მომივიდა? რა იცი ახლა ვიფიქრე. ამისთანა თავაში ვინ მომამედგირები? მაბა. შენ გეგონოსა ყველანი ვიყავით. ვაქ შენ არ დააკდებოდი, აბა მე დღეს აკმე გაგა. ვიღაცა მთქო შალიკო ბიძია, თუნა იყოს და ორი კაცი ამოვარდით საქმე. ვინ თქვა მა? ადგინა ახლა იმ კაცის ზურგი. ვინ თქვა მაგი მითხარი შენ? ვინ იტყოდა ჭიპას მე? ჭიპა. სუჩვენემეს ის ბატონო თამას ჩემს სიცოცხლეში ალათ არ გამხდარ რა იმას გეფიცელიაგენ ხო ეს ვარ მითხრა დაფარში მზია ხარ ესე იგი ახლა ამაზე გამახსენა ამ ამტყოფობაზე დიდი სიცივეები რომ დაიჭირა რა ხნის ვიქნებოდი მაშინ მე ისა ვარლამ ხო კარგი მოქმედება მოგლეთ პირველი მსოფლიო ომი ახალი მომთავრებული იყო ბავშვი ვიყავი სულ აი რიონი მაშინ გაიყინა პირველად. ხოდა გაიყინა რიონ და მე საქმე გამიშთა დღეში ორჯერ წერაკით ვამტრევდი ყინულს ციტელ ხიდან იმ ამომტრეულ ყინულში ჩავყვინთავდი და თეთრ ხიდთან ამომყოფდი თავს იალტის ქარო მარის ის გელაპარაკები მე შენ ბიჭო ხიძე ხალხი ჩერდებოდა მოძრაობა წდებოდა მე მუშტერებოდა ვინ არის ეს ჯიჯის კითხეთ აგერ ალფაიძეს ადგინა ჯიჯი ჩემთან იმან იცის ეს ამბავი კარგად კაც იცის აბა ვარლა ვარლა და მიმართლა ეს ხასიათია ამან თუ დაიწყო კი აღარ გაჩერდება მხოლოდ შენ არ გაგეცინოს იცოდე არა რაც რასაც რასაცში მაინც დას გააცვაც ხოლმე შეჯო დას აბა ბატონო ვარლა როგორ თოვს ბატონო ვარლა აბა ქალაქში ტროლებუსები აღარ მუშაობს შოთ აერთულებას ძილს ამოგვიყვანა გადმოსახლება დედა მერე ფეყი და მოიაღმართე ვარლა გაფიცებ ყველაფერს. ძველად ქალაქი მართლა დაფარა თოვლმა. ქუჩებში მართლა გვირაბები დადიოდით. როდის იყო მაგამბავი ბიჭო? პირველი იმპერიალისტური ომის დროს ესე თქვა რა. ხო. აჰა, მე პირადად არ მახსოვს და ისე გადმოცემით ვიცი ნამდვილად არ შეყოფინა. თოვლს მართლაც ქალაქი დაუფარია მთლიანად. სახლები აღარ ჩანდა თურმე. ახლა ეს გვირაბი არ მახსოვს რაც ვარ თანი ახსოვს ხო? რა რა გახსოვს ვიჯო? გვირაბები იყო ვითო. აი დაბერდი და გამშტედი გვირაბები. აა ეს სუპრაზეი თომა რა გაგვეშალა იქ ზალაში. არა გუჩი. არა. არა იცოს რა ზალა მაქვს უზარმაზარი მაგრამ ხო არა. არ მახსოვს ეგეც რა თქვა არ მახსოვს. აი აი ხოდი ახლა დაჯიკი შენ მომცენ ავთო გამადარე გამადარე ამ წუთი ახლა დაბა ფაქტი შემოდო თამაში ინჯინერი დაჯიკი ეს ბატონ შალას ბატონ შალას
Ღრმად პატივცემულო ბატონო თამას. უოცნაირი ღვინო მაქვს მარანში. არა, ვარლამ კეიცის და თუ საჭირო იქნა. ა? რადგინა ვარლამე მე აქ არა ვარ. ო, თუ საჭირო იქნა დაგემოწმებიან კიდეს, მაგრამ მე მგონი არ იქნება ეს. დიახ, ხი მას მოგახსენებდით. უოცნაირი ღვინო მაქვს მარანში. ახლა ამ 20-დან გადაწყვეტილი მაქვს საუკეთესოზე საუკეთესო უნდა შეგასვათ. თქვენ თ არა მაგ დასამალი და მართალი გითხრათ, ამ 20-დან ახლა 10-ნაირს თქვენისთანა სასურველ სტუმარს არათუ არ დავალევინებ, უბრალოდ არ გავასინჯებ. ნუ დამძრახავ და მოკლედ როგორ გითხრა და საჩვენ ვარაა მოკლედ. ხომ, ესე იგი რჩება 10. ახლა ამ 10 ღვინოდან კაცო ხუთი ტკბილია და ნახევრად ტკბილი და ტკბილი ღვინო ახლა საგვირველია ჩვენს დარმაშკას ხალხს. არა კადრება ხომ? კარგი. ნუ დარჩა ხუთი. ამ ხუთიდან ორი მაღლარია და წითელი სადესერტოთ მაქვს დაყენებული და ამას მე დავაჭაშნიგებ ჩვენ. ერთი სიტყვით საბოლოოდ სამნაირი ღვინო შევაუკეთესე ჩემი მიხედვილობით, რომლის უბჯობია ჭეშმარიტ ძნელი და სადგენია. მაგრამ რატკინა რაღაცა გადახლა ერთი გავსინჯი აქ. მოდა ვარლა მოგეჭრა თავი. ცოტა ხელდაკრული მეჩვენა რა შეასახია. ხო? და თლაც საბოლოოდ მოკლედ და ერთი სიტყვით, აი ეს ორნაირი ღვინოა ამ წუთში, აი აქ და განაჩენის თქვენ გამოიტანეთ ბატონო. მე აღერ თქვენი მონამორჩილი მოგისმენთ. ბატონაშალო, როგორც თქვენი თქვით, ისე მოიქცევით ჩვენ. ნო, დედა! მაგრამ დედა, მაგრამ მე როგორ გეკადრება ბატონო? მას როგორ შეიძლება გაცო? როგორც მე ვიტყვი რა მე გაცო ჩვენ გავიხარით იმის არ იყოს ჩემო ჯახში პირველად ახლა. რა თქვით ბატონო მაგ? აგერა ცეცხლის ალზე შუქს გახედ. მე გემო გასინჯეთ გაამოთ ღმერთმა. შესვით კიდევ გაამოთ მჟავრი დადეთ და მეც ამ წუთში გიახლებით. ეს როგორ მითხარი ბატონ უიდინგიდეთ დიდი. ნახე ერთი რომელი დავრჩეს. ჩემთვის სულ ერთი გავხსნა. რა არის ბიჭო სულ ერთი რა სამბო. ახლა მე დავაზუსტებ ამას მე. არჩევა, არჩევა უცილებელია, იმიტომ რომ აქედან ერთი ნამდვილია და მეორე შაქარზე დაჭაჭაზია დახენებული. ერთ ეს და ვიხილე. უკვე დაიწყეს იმ გადაკაცო რა. მართალი ამ ორი ღვინის მეტი არ აქვს, და თქონი არასოდეს, მაგრამ ჯო შაქრიანსაც ისე უნის და ინახავს, რომ გაგიპირდებათ. შუბი და შლაპი ერთმანეთში აგერევათ თუ არ გამეცადინდით. აბა ესეც როგორ მემოვათავსოთ მან? აი ასეც მო ბატონო, ეს კიდე რაგე? რაკენ შეიძლება გადაწყვიტე? ვერ გავიგე. ვერ გავიგე. აჰ, შეგაიქრა. ვერ გადაწყვიტე თქომ? ა? შეიძლება სიტყვე. ვარლა. ეს დავლიოთ, ეს დაწავაგე. ასე გეკი და შარი და შეკაიდე მამიშვილო. აბა, ჩამოასხი ახლა შენ. ჩამოასხი ჩემო. რაფია ავთანდი და მიირთით რამე და ცოტა ყელიც გავიშოლოთ, მაგრამ ჯერ კაცო. ო, ეს ჩიკა კიდე ცოცხალია კაცო. ჯერ ახლა ეს მიბრძანეთ რომელი იქნება თქვენი თამადა. შენგან არ მეკვირშალი გოვიძია, შენ თვითონ კაცო. თქვენ რა საკვირველია? არა, ვთქვათ როგორც ოჯახის უფროსი კი, მაგრამ ყველაზე უფროსი რომ ეს პატიოსანიკაცია რა უყოთ. გითხარი ახლა? რა მითხარი? შენ რომ აკახებს გლიჯავდი აკვანში. 5 წლის მერე დაიბადე მე. ხა, გატყვე? ეს გამოჩენებია კაცო. როიდენი ჭირი ვარ შენი. თქვენ გენაცვალეთ. ბატონო თამას რომ მოხედით, მარა პირველ სადღეგრძელოს მაინც არ დავლებ თქვენსა. არა, ბოლოს ის შევინახავ. ახლა რა მინდა მე მოგახსენოთ იცი? მოდით, მშვიდობას გაუმარჯოს ამ ქვეყანას. გავარჯოს. ვისაც ომი არ უნახავს იმ მშვიდობის ფასი არც იცის. კი, ნამდვილად. მე და ვარლამ აქ ვნახეთ ომი და ისიც ვიცით რა ხურმაცა. თქვენ კიდევ ღმერთმა ნუ გამოგაცდევინოთ მაგ. აბა, ალავერდი თქვენთან არა, ახლა ამას ბევრი ლაპარაკი, ამას პირდაპირ. შვიდობა იყოს ქვეყანაზე. შვიდობა იყოს ამ ქვეყანაზე. იცოცხლეთ, აბა. შვიდობა გახარება.
ბატონო თამაზი. უკაცრავად ბატონო შალო, ავადე. არა, არა უშავს მაგას. უყურებს შენ. ახლა მე რა მინდოდა მე თქვენ ციდ ბატონ თამაზი. კაცო, ამის თანა კაცი მე სტუმრეთ აქ. ასეთი სახელგანთქმული ადამიანი, ასეთი ოქროს ხმის პატრონი და ნუ თუ ჩემოჯახი ერთ ბრავალჟამი ეს. გიორგი, ვიჟინგი და ძალია, ვაჰე. მრავლჟამი ერ მრავლჟაი მრავლჟამი ერ მრავლი ვალო ჟა ისისთვის кайა და გადაცვალეთ. აბა ერთი კიდევ ჩამოასხი რომ ცოტა გაჯდეს, გაჯდეს. ხასიათზე მოვიდეთ თორიაზე. მცივა კაცო მე რა. მცივა კაცო. რა გითხრათ იცით მეგობრებო? ეს მშვიდობა წეღან რომ მოგახსენეთ, ყველაზე მეტად ჩვენს პატარებს ჭირდება. ბოდიში. დია, ჩვენს ბატონო, ბატონო თამას თქვენ ხომ ხალხს ვიგინეთ? არ ამხავს ბატონო შალო. კარგი, კარგი. მოიცა, ცოლი არ ცოლი არ. მაგრამ სანდა არ შემოგიშოთ. ماشي, რა გითხრათ იცით? აი შვილიშვილი, ჩემი ერთი ციცკნა ტარიერის თამადობით თქვენს მომავალ ოჯახს და შვილებს და პატარებს გამომარჯოთ. გამომარჯოთ. პატარებს გამომარჯოთ. ჯავშელები ყოლიყნა მეძიერები. ჩემს კახას და ზაზას გამომარჯოთ. გამომარჯოთ. როგორია? აი, მაგარი ღვინო ქონია ჩვენს თამადას. ნამდვილად, ნამდვილად. ბატონო თამას ახლა რო იყიან ხანდახან რა მაგარი ღვინო დავლიო მეცინება გუნებაში. რატო არ იკითხავთ კაცო? ვიჟემ 43-ში თუ არ ვსდები უკრაინის ერთ-ერთ მიდამოში 119 გრადუსიანი სპირტი წყალში გაუხსნელ ადამიანებია. ყოფილი მომენტი ასეთი კაცო. აი რა დრო იყო, რა დრო იყო. შალი ოფიცია, ომში რა ჩინი ქონდა კი არ დაინტერესებული. რა მკითხა მანამ ომ? რა ჩინი ქონდა? უთხარი ამას მოახსენე რომ ხან ჯარისკაცი ვიყავი, ხან გენერალი და ხან ეფრეიტორი დგავი. ომში ჩინს რა მნიშვნელობა? გაზაფხულზე ბატონო თამას ოდერზე გადავდივართ ის დროა. ომის დროს. ხო, რა თქმა უნდა, რაც ოდერზე, ეს ოდერიც მოდიდებულია კაცო. და უჭირს ხალხს გადასვლა და ვისაც რითი შეუძლია იმით ახერხებს სამასა. ახლა ზოგი ნავით გადადის შემო ბატონო, ზოგი პონტონით გადადის, ზოგი ტიკით გადადის კაცო, ტიკით ხო? და ასე გასინჯეთ გაბერილი შარულებითაც გადადის. იდიორიტიო? ხო, ხო. ოპში ყველაფერი ხდება. გაბერილი შარულებითაც. ახლა მისმინე შენ? გადახტი უცებ ამ ადიდებულ ოდერში. დაკარი რიონული მხარული და ბირდაბირად შევიჭერი კბოდეზე. აი, და ამას გადაეცი რომ ის პატარ-პატარა პოლკოვნიკები წეიღო წალმა. ეს არ გოჟერო. ოპში ვიდო ჩის რა თქვა. ბოდიში, ბოდიში, ბოდიში ბატონო. და მის ხეხლა შენ ერთ ჩამოასხი, ჩამოასხი, ჩამატო ხარ წული. ამ კაც გადაუღეთ რა მე კაცო მოკვდა შიმშინე. რა იღე, ახლა რა გადმოგიყვა ახლა კაცო. ახლა მე რა მინდა მოგახსენოთ. რა მის პასუხია და ერთი ფრია ტრადიციული სადღეგრძელო სანამ ჩემი ოჯახი არსებობს, ეს სადღეგრძელო იარსებებს და როცა აღარ იქნება, მე რა არ იქნება თუ რა. ახლა მაინც ბოლო დროს ისეთი ამბებიები და შეიძლება აღარ დალიერ მე ეს და ვიცი მე შენია სადღეგრძელო. ჩემი ენი
მშობლების სადაგ ეგრძელო მინდა გიახლოთ. ხო მითხრათ. აა ვისაც არ აყავს მშობლები, სამარადის ოხსენება იყოს. ნათელი დაადგეთ იქ სადაც არიან. ვისაც გყავთ ღმერთმა გიწოცხლოთ, გიჯამრთელოთ და გიმრავალჟამიერ. ალა ერთი ყველასთან არ დათქალი ციტაყვა. ღმერთმა გიწოცხლოთ. წვეთი შატოება არ შეიძლება ეს ისეთი. მშობლების გამომარჯოს. წასულების ხსოვნა არ დაიწყება და შობლებს კიდე გძელებს. ცოცხლებს კიდე ჩვენი იმედი არ მოშლა. აა ნაცნობი. ბატონო თამას. ოკასრა, ბატონო. არა, ბატონო, ნუ, დაგას. არა, ბატონო, თავს ამინდა ისი მეტყა თქვენთვის. და გამახსენდა ახლა ახალგაზრდობაში სტუმრებს რომ გიყამდი სახში. სტუმრებს შემოგუსწრდებოდით ახლა სუფრას და აი ამ შობლების სადრეგდელოს გიახლებოდით. სამზადიდან დედა ჩემი გამომძახებდა, შალიკო, შენ სტუმრებს თუ ჩემი ხათრი და სიყვარული არ, ერთი ალილო მომასვენინეთ ისე ნუ მომგვა. ეგევა გეიძიე და ჩემღეროთ თუ არა გადავრევ. შენი წილი მე, შენი. აბა ე ალილო სასული ორკესტრი სოლოს უკრავს ბარაბანზე. კაი, ნუ შეერთხე. და გიტარას თუ როგორ უკრავ, ახლაც თვითონ დაინახავთ მაგას. აჰ, კარგი ეს, ყველაფერი კარგი, არა? ხელავ ახლა მე ხელავ. აჰ, რა იყო ახლა ეს შენ? ერთი დავლიეთ, ჩემო ბატონო. მეორე დავლიეთ სიმღერას თქვით, მაგრამ სულ სხვა სიმღერა, ეს არაფერი მოუგონოთ, კეთილი სიტყვა არ უთხრათ ერთმანეთს. რაღაცა მინდა და მეკითხა დამავიწყდა. ზოგიდან დავიჯა შენ რა. ის როგორ იყო შალიკო ბიზიამ? რუსი რო შეხვდა ზვერავი ტრიზურგში. ის ამბავი როგორ იყო? უკრაინელი ბიჭო. ოი, უკრაინელი, არ მახსოვს. კაი, ძალიან მაგარი. ძალიან გრძელი სიტყვა მოკლედ თითქმის. ამ სტუმრის ასეთი სტუმარი მოგიყვანე ბიჭო და არ მოგისმენია თქვენ. გავიწევთ ხოლმე. არ მართლა. აბა მოკლედ გეტყვით. კარგი. ათას 42 წელი ნახევრდებოდა. ახლა ეს დროებითი წარუმატებლობის წლებია, გესმით ხე? იმიტომ რომ გერმანელთა ჭარბი ძალები მოგვაწვდნენ ძალიან და მთავარ ბანაკიდან ბრძანება მოვიდა სტრატეგიული უკან დახევის შესახებ. და ჩვენ მაჯარებმა დაიწყეს უკან დახევა, მაგრამ მე ამის შესახებ არაფერი ვიცი. არ მეუბნებია, არა კი არ მეუ, ვერ მიბედავენ კაცო, იმიტომ რომ ყველა მის ის მე უკან დახევარ შემიძლი. არა, მომკალი უკან დახევი ხედა. ვიბრძვი ვარამ ჩახაჩი ღერთან ბავში და ხედავ, ჩემ სიძლიე ვარავინ არა, ყველა უკან დახევი დავრჩი მარტო. ამასობაში დაბნელდა. და მივხვდი რომ მტრის გარემოცვაში ვარ. ვაიმე, ვაიმე, რა ახლა არა ფაინს კაცი ვარ გზოდა ცოტა ვიბიძავა ხოდა რაც არ მიკადრებია ის ვიკადრე არ შემარცხინო ახლა არ თქვა დავიხიეო აა აბა რა მე არა უკან კი არა მაინც წინ წავედი
მას. ერთი სიტყვით გავეცალე, ამ გარემოცვას გავეცალე, მივდივარ კაცო, მივდივარ, მაგრამ რა თქვი რა კაცო, რომ მიდიხარ, სად მიდიხარ, იმარე მარაზე, ძაღლი არ ყებს შენ ბატონო, კატა არ ჩხავს და მამალი არ ყევის კიდე. იქვითომ რაღაც ნახუტორალს მოუკარი თვალი. მე ბჟუტავის სინათლე გამოჩდა პატარა ჩემო ბატონო. ბიჭო, მე უახლოვდი ქოხია. დავაკაკუნე ჩემო ბატონო ერთხელ, მეორედ, მესამედ, ვიღაც ქალის ხმამ მიპასუხა, ვინ ხარ, რა სულიერი ხარო, ასე მეუბნება. მე ვუთხარი რაღაცა ნაწილ შამოვჩი მეომარი ვარ მეთქი და დავჩი ასე მარტოდ მარტო შემობრძანდი ბატონო ღმერთი აშენებს მის ოჯახს კაცო მიმიღო და მე რანაირად მასვა მაჭამაღაც ჭილოფი გამიფინა ზედ კათკათა თეთრი ლოგინი გაშალა თოვლიც რა ხდის იქნება ვინ ვარ ლამ 92 და 72 შაგაზი. იამკაცის მაინც შეფერდა, ნუ მიიდა შეგვიძლია. არ ცხონია, ვარლამ. ხო, და იმას მოგახსენებდით, პატრიცემო თამას ზურთასამ. ხო, გამიშალე ეს ლოგინი კათკათა და ახლა მთელითვის ნაომარიდან აბრძოლი ვარ, კაცო, წვეთი არ მიძინია და ვიფიქრე. ერთი საათით მაინც მოატყუე მეთქი თვალს და ავიხსენი ეს იარაღი ჩემო ბატონო და გადავწექი ამ ჭილობსე და ის არის მივიდივარ ძილ ბურანში და უესრა ძრიანი და გრიანი იღება ეს კარები რა ახლა კარებში ავტომატ მომარჯვებული SS-ის შტანდარტფიურერი დგას აი რა შევია ხა რაშობი ახლა შალიკო ხენგიაძე შეუბედრო შენ ა? ამდენი სახელის მომხვეჭი კაცი სადიღუპები. აბა, ვინ გაიგებს შენს ავს და კარგს? აბა, როგორც იტყვიან ზღვას გადაურჩი და წვეთი გახსოს მეთქი ახლა ფიქრობ ჩემთვის ამას. ამ იმაში ვარ და უცებ ხედავ ბიჭო. ამ კაცმა დააგდო ეს ავტომატი. ხო. და მთელი ხმით იბღალა. ეტო რაზვე ტიშალიკო პეტროვიჩო აბა გერმანელმა ბატონო შალვა ვიდეო თურმე ჩვენი შტირლიცი ყოფილა კაცო გიგეშერ შტირლიცი კაცო 14 წელი ხომ ტრიზურში მუშაობდა ის გადაცმული და ვითამ იმატერებიო ის დედა რა ჩვენი ცინეთ კაცო და რა დრო ვატარეთ იმს აღარ დამარცხდება სხვათაშორის შაქარი სხვათაშორის ამას წინათი ყვაკ ჩამოსული ქუთაისში აბა ე ჩვენი შტირლიცი კაცო და ის ახლა კიდე მეორე კაი ბიჭი ეს ძა არა ახლა შტილისთან კი ვერ მომამარო ყა მაგარი ბიჭია ის კლოსი ოხ რა დროა და ახლა შეხედაშორის იმ კლოს გალსტუკი შეუხე მომეწონა და მე ღლიტა იმ წუთში გალსტუკი და აი ვისი ეს მე შტილიმიც მამით რაღაც 4-5-ზე რას ყია გადა და ეგლიჯა და ესო ტუდი რისკოს რა რა გვიანა ო ტიდი გინდაც რა ჩი ა აგეწერია შტირლიც იმპორტა აგეთა ამა პოლანდ კლოს აგეთი ეს მე რეკასო რამდენი გეძიე თქვენ რამდენი გეძიე თქვენ გინდა და რომ დრო გეტარებია ჩვენთან ერთად სიმღერაზე ვეღარ გიპოვეთ კაცო ვეღარ გიპოვეთ აი კაცო შენ ხომ მაზე იცი საერთოდ რომ როცა გინდა მაშინ კარგად მოგძებნი ხოლმე კაცო ჯიჯის კითხე თქვენ ალფაიძეს კაცო რამდენი გეძებენ ქვაშავეზე გავედით არც იქ იყავით მა ვიცი რა სადაცა ვარიებში იქნებოდით შემძრალი სახათანში შეპარულა Галия сиром как зарде пошо чар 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 а галило из зардем тварне жетило да бурди гахти ханао и
იკურთხოს მისი ცისკი დური აფერაჟდა თან ჩაიცვა ხარჩის კაბა შეივა სულიდა დაგული დრეჯინე გოგო წითელ პერანდამო შენ რომ წახვალ მერავქნავო დამანა შავეავო შავი თოვალები ვაი თუნებას ლომცელ ჩაგე კონები ვაი სამოვარი დუხს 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 ორთლია მოდის დის დის კრაკს რომ უჩერ ჩერ პატრიციონო თამას ბალტიის პირეთში ვართ უკვე შესულიღაც. ალა გახარებული ხა ყველა. შემოდგომის მშვენიერი დარებია, როგორც სიმღერაში იტყვიან ხოლმე და ვართ ახლა და ვისვენებ. ვაი ამ დასვენებას. რის დასვენება, კაცო, ტრანშეიდან თავის ამოყოფა არ იქნება. აგერ ბიჭო 100 მეტრში ვიღაც გერმანელი სნაიპერი შემომჯდარა მუხაზე და ისურის დრო და დრო. აბა, თავი ვერ წამოგვიწევია, კაცო, მუხლის კვირის თავი ვერ გაგვიმართი, არა და ტყვიას, ტყვიაში აჯანს, კაცო. ხო, ხო, ბევრის დედა აკირა, ბევრის სოლი დააქვრივა, კაცო. არა და სამიზნეზედაც არ ჯდება ისო ხერი ფოთლები ეფარება, კაცო, რა გინდა როქნა და ბოლოს მაინც რომ ამეკნა როგორც ყოველთვის მე ვითავე და მე თქვი რომ მე მოვული მაგას მე არქნა მაგისარი ყო მითხრეს არქნა გაგაფუჭებსო მე უთხარი ეს რას მე თუ კი რამეს ვიტყოდი ასე ჰა შევიგული ერთი ჩემსავით გულადი ბიჭი რუსი კარგი ვაშკაცი მე მგონი ნეკრასოვი უნდა ყოფილიყო გარა აი გვარი შევიგული ეს ბიჭი ავიღეთ ბირდაბირი ხერხი შევარჩიეთ ახლა მკვდარი საათი, როცა სნაიპერს ეძინა იქ მუხაზე და მივადექით ჩუმად ამ დროს მუხას. ასევე ჩუმად დავძახეთ მუმლი მუხასაო და დაივიწყეთ ხერხვა ამ მუხის. იქით აქით, იქით აქით, იქით აქით და გადავხერხეთ. მუხა დაეცა გერმანელი დავარ და გავხოჭეთ და ჩავაბარეთ. აა, როგორ ეს? თურმე, კაცო, ოიმე. რას ლაპარაკობ, კაცო? ცნობილზე ცნობილი სნაიპერია, კაცო. 4 მუხის ფოთლის კავალერი. და თანაც ამ ორდენებს ზედ მუხაზე ანიჭებენ. არა, ზოგს ალბათ თვითონაც იმატებენ, რომ ფოთლებია და ის. მე რა გიქრე ცი გულახტილად უთქვამს, თვითონ უთქვამს, რომ ეო. ოო, ასე უთქვამს. ამასო მეო შალიკო ხვინგიაძის მეტი ვერავინ მომიხერხებდაო ეს იმის გაკეთებული საქმეა სადა ერთი ეკაცი მანახეთ მაგასთან ერთი ჩიკაგვინო და მალევიეთო მაგრამ მეორე დღეს მე გამგზავნეს ახლა ისე იმაზე და დაქვია დაზვერვაზე და აღარ შემხადრია ის კაცი აი ასე იყოს ჭამა შენ რამე კაცო რომ ისმა ჯურა ჭამა ეს ჭამას ეძახს ამას შენ ხელა რო ვიყავი ბიჭო მე მომისვინე ერთ ხვარს ჭამდი ერთ ჭამაზე აბა ერთ ხელ გძელი ამბავია მაგრამ მოკლედ გეტყვი ერთ ხელ ემაში მოვთი ჰოსპიტალში საოპერაციო ვიყავი ვერ გეტყვით ახლა რა იყო რაში იყო საქმე მაგრამ საოპერაციო ვიყავი და დიეტაზე დამსვეს ბატონო დიეტაზე დამსვეს და არა და ჩემი დიეტა რაფერ შეიძლება წეღან გითხარით იმის არ იყოს ერთ ხარ სვათავდი კაცო ერთ ჭამაზე და მე ექიმებს შეეშინდათ მეტ პერსონალი არ დაგვიჭამო სამკაცო და ცალკე პალატაში გადამიყვანეს აბა ახლა ამ დროს კაცო შემოვიკედლე ერთი არმიის გენერალი მოიყვანეს და შენიერი ვაშკაცი კაცი იყო კარგი მე მგონი ნეკრასოვი იყო გვარა და შემოვიკედლე ეს კაცი მითხო შემეცო და თვითონ უთქვამს კაცო თუ კი შალიკო ხრინგიაძე აქ არის და მასთან მომყვებდ პალატაში მომყვებდ აღარ წამალი მინდა თქვენ და აღარაფერია კაცო კი ბატონო მოვბრძანდი მეთქი იყავით ერთი დიდი პუწკია კაცი იყო ლამაზი კარგი და მე კაცო რაფერ ახერხებდა ყოველ ჭამის დროს გალსტუბს გეიკეთებდა ასე იჯდა სულა ახლა მე
მეორე ამბავი კაცო, მე რომ ამ ჰოსპიტალში ვარ გეიგო ქვეყანამ კაცო და აღელდა კაცო ხალხი, ხალხი აღელდა როგორ კაცო ფრონტზე არ არის შალი კოხრუნგიაძე, ესე გლახათაა საქმეო და დამაყარეს ეს ამანათები, დამაყარეს და მოდის ქუთაისიდან, მარა რა მოდის ბიჭო, რა მოდის და გადაირე ერთხელ მოვიდა ეს კუპატები და რაღაცები და ჩამეჭა და მე გავხსენი კიდე მეორე ამანათი და მწვანილი ბიჭო და ყველანაირი მწვანილი და პრასი და კეჟერა ფხალი ზერკაზე ერთად აწმევიდე და ვეღარ მევითმინე, ვეღარ მევითმინე და აგერ ჩემი გენერალიზის აგერმე და პირდაპირ ასე წევედი, პირ ძროხას ავითხოვე და მუჭამ ამ წანი რჭამ, არა უყურე შენ ახლა როჭამ ამას ხედავ ეს გენერალი მიახლოვდება რასა და გუნებაში ვფიქრობ რა უნდა ამგაზა ჭამ ჭამ და მე ვიდა მომადგა ასე კაცო ასე აქვს ახლა რა გირებეთ ხუთხარ ეს შალიკოვო მითხრა გიტლერ მაგერეფერი მიქნა და შენ მახრჩებო კაცო რა იყო თურმე კაცო მისი გასტუკი შეყოლია იმაში მწვანეში და გადაიღე კაცო უი მე მოგვეჭრა თან რა უნდა გადაიღო კაცო რა უნდა გადაიღო არაფერი არა დაიღო მაქსიმ გორკი მოდის ვინ მოდის ბატონო ვარლა იბული სახალხო მატარებელია ვიციგო აზრე მაქსიმ გორკი ერქვა და ახლა ვერ გადავეჩვიე მე მოდის ვითომ ხმა რომ არ ისმის ხმას გაიგონებ და აბა სტუმარი არ მომიშია სტუმარი აშენ იჭირმე ხო ცხელი და კარგი უი ესეც გათავილა ხა აგინდეთ მე ყოშაღათა ისე შალეგებია კი ნამდვილად დაგმარლა ხო ვარლა არა ამ ბოლო დროს მოტყდა ცოდა შვილებმა ის სულ მიატოვეს. არა და რა ქნა, იმათაც ორთავენ მუშაობენ. იცოცხლე ისინი კარგად არიან. ვიზიგო გითხარი, მგონი ერთის მეუღლე დისერტაციას იცავს. ჯერ ეხვეწედიან, мама, გაყიდე მაქავრობა, წავოდი ჩვენთან. აი, ხელის გულზე გატარებთო, მარა. შალიკო აშვება. ჯო ეს სხვაგან ვერ ცივარგებს. არაფერი არ აკლია. მარტოა და ჯაო აი ახლა ეს ყოველთვის ასე ლაპარაკის ხასიათზე კი არ არის ძველმა ჭრილობებმა შეახსენა თავი რა თქვენი ოჯახი აშენოს ღმერთმა ძო თქვენ კლუბში თქვენთან მეცადინებას გულს აყოლებს თქვენთან ყოფნა უხარია ისე მართლაც დიდი ნატანჯი და ნაომარია საწყარი მოტყდა ბიზიკო მარტო ვისტეშია. აბა მოსულა, მოსულა. სიცკა მოსულა. სიცკა მოსულა. სიცკა. სიცკა. წინდი ყველი ძაბები, ღვინოს ვან და არფრები. სიცკა მოსულა. სიცკა. ახლა სანამ დავლებდეთ ერთ გეთქვით კიდე დედიდან 1942 წლის აგვისტოა თუ არ ვცდები და ფრონტზე ვარ და გაგანია ბრძოლებია მაგარი ბრძოლებია და ჩემ და საუბედუროთ კაცო ორი ეშალონი დაუკვირდით ორი ეშალონი ბენზინი ჩამაბარეს კაცო თითო ცისტერნაში 60 ტონა ჩადის კაცო და პირთამდე დაძეძვილი კაცო რაგინა რო უკნა კაცო ფრონტზე ამ ბენზინს ერთი რამე აფეთქი გახავდა კაცო არა და ის მყავდა კაცო პოლკის უფროსი ხო იცი აი დამსახურებული კაცი იყო ჯერ პირველ მსოფლიო ომის დროს ნააფისრალი და მერე კარგი გულით ბოლშევიკი ხომ ის ასეთი კაცი და მოგვიახლოვდებოდნენ გამოცხადდებოდა საგანგაშო მდგომარეობა და ეს ბომბდამშენები მტრის ბომბდამშენები იკივლებდა ის იკივლებდა კი და დაიხუხებდა კაცო პეტროვიჩ ჩაფალი ცისტერნები კაცო. ბენზინი ჩაფალიო კაცო, წარმოგიდგენია შენ? რა უნდა მეკრა, კაი ბიჭი ხარ და ნუ ჩაფლავდი ამ ორე შემოს კაცო. 60 ცისტერნა ჩაფლავდი სულ. წავიდოდენ ახლა, გადაივლიდე ეს განგაში, ეს ბომბდამშენების მოხშორდებოდნენ და პეტროვიჩ, მე რა ხმა ქონდა იმისთანა, ყვავს აგდებდა ხიდან. პეტროვიჩ, ამოფალი. რა კაცო, რა? ცისტერნები. და ასე ამოვიდოდა კაცო ეს ცისტერნების ეს, აი ამისთანა დღეში ვიყავი კაცო. მასე ადლი კი არა, ყველაფერი კაცო. უი მე დედა, ის ჯიჯის კითხეთ ისე. ჯიჯის კითხეთ შენ რა გაცინეს?
არაფერი შარგო ბიზია. სიმწირით მეცინება ეს ამბავი არ მოგეყოლია ჩემს. ეს რაღაცი ყოფილა. ბატონო შალვა. თუ არ მომეყურა წეღან ბძანეთ გოსპიტალში ვიძექიო. ალბათ დაჭრილი ბძანდებოდი. დაჭრილი ხარ. შილო, ძირო, დაჭრილი. ერთხელ იყავი ორჯერ, სამჯერ, ოთხჯერ, ხუთჯერ, ექვსჯერ, შვიდჯერ. მათხოვე თითებ მათხოვე. რამდენჯერ? ჯიჯის კითხე ალფაიდეს გაცე. იმანიცის გაცე. ახლა ერთხელ ესეც გრძელი ამბავია, მაგრამ ძალიან მოკლედ მოგიყვები ამას კაცო. რატომ გას მომინდა დღეს ხასიაძე ვარგაცო? ერთხელ აზობის ზღვაში ჩემო ბატონო ფეხდაფეხ გარბივარ. აი ვარ ასე. არ გაგიკვირდე, ხდება ეს ხანდახან კი. გარბივარ ჩემო ბატონო და ხედავ რომ იქიდან გერმანელთა მესერშმიტი წამოვიდა თვითფრინავი, ხო იცაშვილი? დამედევნება კაცო ეს მესერშმიტი, გამისწორდება თავზე, დამცხებს ამ, რა ქვია ამას, ტყუიამქობს და ყვინთავ. წავა, ამოყვინთავ, გამინახავს რომ ფეხზე ვდგება. მოა კიდევ დამცხებს და ყვინთავ, წავა, ამოყვინთავ. მოა, და ყვინთავ, წავა, ამოყვინთავ, მოა. აი, ასე გადადა. ხედავ გასო, ბოლოს გივიგონე, მთრინავმა შეილაპარაკა რომ ავა. ეს ვიღაცა ქუთაისელი იქნება რიონის პირზე ალბათ გაზრდილი, ვინც ის ეგება შელიგოცკია, ხვინგია ძო. წერი რაღაცა. გერმანელი იყო ის ბრინავი? ბრინავი? ხო, კი, გერმანელი იყო, ოღონდ აქცენტზე შევატყვე, დედა ყავდაგონია რუმინელი. არა, რაღაცინეს, ვიდი რაღაც, ხომშხალი კაცი აგერ არა ვარ კაცო. ქეცი, მეცი ყაი, მართალს ამბობს ეს კაცი. აზოვის ზღვა, ეს გადასარევი ამბავი. კაცო, მართლაც დაბალია. ჯო მიდიხარ კიდევ, არიძირები, არიფარები, ასე დადიხარ აქედან, აქედან მოხარ. ასე იყო, ასე იყო. კი მაგრამ ეს რა, მიდა დაბალია რო ამბა. ეს კაცი გადავრეს კაცო. ჯა. ჰა? ჯო ზღვა და დაბალი ვიცი კაცო, დაბალი ზღვა და მე აზოვი ზღვა კაცო. სიდაბლეში კი არა ამა კაცო, ოი შერაგე. სისტრაფე მე რო ამბო, ფეხდაფეხ გარმოდიმედი. აგ რა არიცი? ეს ფეხს რო დაარტყამ ზღვას? უცხო მეორე უნდა მიაყლო ამან ჩაძირო ვერ მოასწროს. დასე, მიდი ხარა, აი ქაროვის მიაყვა. სიტყვაზე წავასე ასე. ამაშია საქმე გასო. აი. ეს კაცი რომ ამბობს სწორედ იმ აზოვის მიდამოებში კაცო, ერთი კრეისერი გარჩა თავთხელში. გარჩა გეეჭედაში. აღარ გამოდის. გადმოვიდნენ ერთელი მატროსები, უამრავი ხალხი, კაპიტანი, თანაშემწეები და ეხაჩებიან, აჯანჯღარებენ, ვერადებენ, რას მოხერხებენ, რას ვერც შეარყიეს გასო. მე ამ დროს სამოძოლილი ვარ ჩემთვის. და უყურებ ახლა აქედან შორიდან ამათ საცოდეობას და რაღაცა დაღლილი ვარ თუ ვერ ვარ ხასიათზე და ვერ წამოვწიე ტანი ერთ სიტყვით. მომიახლოვდა ეს კაპიტანი ამათი და მითხრა: შენო ამხანაგო, რო წამოწოლილ ხარო, უკაცრავად პასუხია და პირი ქვისკენ მიქნია ამ ხარტეძოზე და აგერ ჩვენ გასაჭირში ვარ და არ გვეხმარები რა გულიგიშობა, რატომ იქცევი ასე, რაშია საქმეო? გემეცი რაღაცა. მე მითხარი, ამოდით გას, ამოდით. ამოდით წრიდან ყველა და მიმიშვით, მე გავაკეთე მაგ საქმეს და სამსახურს არ დაგამადლებ. კი ბატონო, ოღონდ უხარდა და ამოყარა თავის მატროსები ყველა და მევიხარე მე. შევედი ხა. შეიძლება ზღვაში მიხვდა უკრაინაში. შეუყენეს პირველად ეს მარცხენა ბეჭი, შეუყენე და მოსინჯე. მოსინჯე ავახანქარე, კი, კარგად, მაგრამ რა ვიქნა ეს? მას შემდეგ ეს ბეჭი კი აღარ მევარგა მე. მანდა მაინ ასა კიდევ შევი. აი, ამის ზევით არადის ეს. ხო, შეუყენეს ბეჭი გასა და ავამჩადი ახლა. ავამჩადე და გზნობდა, დაიწყო შეცურება და გაუშო. მაგრამ გამახსენდა რაღაცა და ფტაცა ხელ დევიჭირე. გამახსენდა რაღაცა. მატროსში გარარი, კაპიტანში გარარი, წარიერგილია. სადუშო. გასო. მეუნები ახლავა. მეუნები გასო. მიდის გემი ჩქარა, ჩასხედი და მატრონები დევიჭირაზე. მიდის გემი ჩქარა. მიდის გემი ჩქარა, ჩასხედი. სანამ შეცოლება ზვას ფერი, მიდის გემი ჩქარა, ჩასხედით, ჩასხედით, ჩასხედით. ჰეი გასი და გასი, ცურა მოგემო, დატალღებს ზერა.
Полтава зубаши, эй, гасцы да гасцы, мсура богемов, макаца ратиоме. Могди. Ай, ასეთი ამბავი მოხდა, კაცო. Мара ам სიმღერა მიშველა მაშინ და ისე სხვათა შორის რა გითხათ, იცი? დროი ყრავალი სიმღერა ვიცოდი ისინი. დათიკომ გამრეკელმა იმის ხსოვნას ვენაც არის, ჩემ მამიდაშვილ ბიძაშვილები ვარ ჩვენ. ერთი სამჯერ მიმართრია პურით კონსერვატორიაში, გინდა თუ არა ჩააბარე უკას. გამივიხეც. არა მე მეუთხარი ხომ მე შენისთანა მომგადანი მაინც არ გამოვალა, მეორე და მესამე არ მინდა იყო. არა, ჯიჯის კითხე თქვენ ალფაიძეს, იმან იცის წვრილად ეს ამბავი სულ. ბატონო შალვა. ბატონო. ეს ჯიჯი ალფაიძე ხშირად ახსენებთ ხოლმე. სად არის ამჟამად? მოკვდა. მოკვდა საწყალი 43-ში და იყო. აცხონოს ღმერთმა აცხონოს. რავაში კაცი, რავაში კაცი. რა დრო ანეტავია? ჯერ ადრეა ვიზიკო, საბარგოს არ ჩამოურია. ეგ გახედე ერთი თოვს კიდე. თოვს ბატონო შალა, თოვს. ეჰ, რა უნახეთ კაცო. რა გავიარეთ კაცო. რაც ცხრი და გენა კაცო. ერთხელ მახსოვს ერთ უსახელო სიმაღლეს ვიცავდით კაცო. თელის ზალით ვიცავდით მა. მაგრამ იმდენი ჭარბი ძალები მოგვაწვენო აღარ იყო საშველი კაცო. და ბოლოს ისე გავცობთით რომ თოფები რომ გაგვითავდა. ტყუებს რაგატკებით ვისროგით კაცო. აა, ახლა თოფები რაღაც მაგმა გაგითავა. კაცო, შენ რა მოგივიდა ვარლამ ხდება განაცვალე ეს ხდება. ბიჭო, მასე კი არ არის. ხდება ომში ყველაფერი მოსალოდნელია. ის კი არა და იალბუზე ჩემ ბატონო ის მითამაშია მე რა ქვია იმას? ფეხბურთი მითამაშია, არ მითხრა, ახლა არ გამიგონიაო. არა, რაღაც არ მახსოვს ალბათ. რო არ გახსოვს, შეგაცო, ქვეყანამ გეიგო, გაზეთები წერდნენ, მაგრამ შენ გაზეთს არ კითხულობ არასოდეს და ქემ ქონდა აქ, მაგრამ დავხიე რაღაცა ჭირად, კაცო. სულ წერზე? კაცო, წერზე კი არა, ფერდზე, ფერდზე, ჩრდილოეთ კავკასიის ფერდზე. რა ფერი ყახლა ეს ამბავი? რა კაცი ხარ შენ? ჩვენმა შტაბმა დამალალა რომ გერმანელთა შეტევა რამდენადმე რაოდენადაც შესაძლებელია და სანამდვილად შესაძლებელია როგორმე შეაჩერეო. მათი ყურადღებაც გადაიტანე რამეზეო. თხოვ ახლა ეს შტაბმა კაცო და რამე ხახა ვიფიქრე, ვიფიქრე და ბოლოს ასეთი გეგმა შევიმუშავე. დამნიშნე ფეხბურთის მატჩი ცოლიანებსა და უცოლოებს შორის. ახლა თქვენ ალბათ გაგეგონებათ, რომ ამდე მე თბილისის ლოკომოტივში თამაშობდი, მე მოსკოვის ლოკომოტივმა წამიყვანა ჩემო ბატონო. დიახ, მე ერთი ორჯერ სამჯერ ძელი გადავტეხე, კაცო, კარის ძელი გადავტეხე, დარტყმი და მითხრეს მარჯვენა ფეხი უნდა დაგილუკოთო და დავანებე თავი ახლა მე ფეხი და მილუკეს რა თქმა უნდა. მოკლედ ეს არაა მთავარი და დამნიშნე ახლა ეს ფეხბურთის მატჩი და ამ იალბუზის ფხეკზე. და საგულისხმოა ის ამბავი რომ მწვრთნელიც მე გახდით, მთავარი მწვრთნელიც და მთავარი დამცველი ბეკიც მე ვიყავი. მოთამაშე მწვრთნელი ბძანებულ ხართ ბატონო შალა ბობი. ოი ბობი ჩამგედაძესავით ისტორია. ბობი ჩარლტონი. არა ჩამგედაძე იყო. არა ჩარლტონი. ნუ მასწავლე. ორი. ნუ კარგი ახლა იყოს ხო? კარგი და მაგია რა მთავარ. ხო? ახლა წრტნელი ხომ მე ვარ, დამცველი ბეკი მე ვარ, მთავარი მსაჯი მე ვარ და გვერდითი მსაჯი მე ვარ. ხო და დაიწყო ახლა ეს თამაში და გერმანელებმა ახლა მე თვალი იქით მაქვს რომ იმათისა ეს ყველაფერი. გერმანა ხედავ ნენელა წამოყვეს დავი. ბიჭო ეს რა ხდება იფიქრე. ახლა солдатებს რას გააჩერებს ჩვენ солдат-солдатი. წამოხდნენ ბიჭო გამოეფინენ გარეთ. ზოგი ხეზე გაწვიდა, ზოგმა ბინოკლები იფიქრეს ამაზე უკეთეს სანახავსა და მთელი ეს 1000-ეული დივიზია გამოვიდა და მისტერები ამ თამაშს გაზარდა. ამასობა შენება რომ დაინახეს შეგრიალდნენ ყუბანში მომზადებელ მტერს მოუსწრეს და მე რა ჩემი მოხერხების წყალობით ახლა რასაც უზამდნენ ამაზე ლაპარაკი აღარ ძღირს. არა ახლა აგერა რა ბიჭო ეს მაინც ვერ გავიგე მე სამბავი ახლა
ვერ გავიგე კაცო. რა, რა ვერ გავიგე. ის ვერ ფეხბურთი როგორ დამთავრდა, იმას გეკითხე. ა ფეხბურთი. აბა. ფეხბურთი 0-0-ზე დამთავრდა. უშე. არა, რა შეიძლება იყოს საქმე? აა გამახსენდა. ბურთი ჩაგვივარდა ქვევი და დაგვეზა რამოთა რაღაც 4500 მეტრიდან ვინმე იტანდა. მაგრამ ეს ხარ იყო თავი ის იყო რომ ხომ ვაჭამეთ ჭაბუნაკი ამ გერმანელებს, ხომ დავლაშკრეთ გემოზე, ისე როგორც მე მინდოდა მე. აბა, აბა, ჩამოასხეთ ახლა თქვენ. აა, ჩამოსხმული. ჩემო ძვირფასო მეგობრებო, ახლა ერთი სადღეგრძელო მინდა შემოგთავაზოთ. ერთი მთავარი სადღეგრძელო. აბა. აა, პატივცემულო თამას. აი ამ წერს და კედლებს ხომ ხედავ აქ. ზევი თამაზე მეტია კიდე. გაიხარეს დღეს ამ წერმა და კედლებს. გაიხარეს, იმიტომ რომ თქვენი მოსვლით გააბედნიერეთ ეს რო ჩაგინეთ მომენტი. უდიდესად მოხარული. ო როგორ აშა მაგი ეს არის არქანა მაგია. როგორ თარქნა გასა. შენგენაც არის შენ. მოხონთ, ოღონდ ძალიან გთხოვთ, მეორეთ მოსვლისთვის ცოლი ხავდეს უკეთ რა. აქ ვეღარ შემოგიშვით. ჩემო კარგო, არ გაგიკვირდეთ და მე თქვენ მადლობას გეუბნებით, იმიტომ რომ ჩემი მასწავლებელი ხარ გალობის და სიმღერის, მაგრამ მაინც მასწავლებელი. ვიშიტ ოთ რომ თიდან ბარზე მრჩება თვალი. შავ თვალება გული რატომ დამილიე? თქვენი არ ვიცი რა. მირთიგე, თქვენი არ ვიცი დამღვინო ცოტა მე, ა? სიგერისა ეზავ. თქვენი ჭირი მე თქვენი. ახლა მირთი მაგ პატივცემულო თამას და თუ ყელი არ გაგიშრეთ და კარგად იყავი, თუ თავი არ მოგაბაზრეთ. ერთ ამბავს კიდევ მოგიყვევით, რაკი ამდენი მოუყვევი გასა და დავამთავრებ. აბა, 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 უკეთეს რას მოისმეს ადამიანის ყური. კარგია. ახლა ერთხელ ჩემო ბატონო, სად იყო და სად არა, ფრიად სერიოზული და უნდა მოგახსენოთ რომ ფრიად სახიფათო დავალება დაგვისახა სარდლობამ ბატონო. გასო, ეს კი დასახა, მაგრამ მე რაღაცა ჯანდაბა წამოვწექი მხარტეძოზე და არ მივიღე ჩემ დავალებათ ეს. გული ავიცვლი რატომ ხაცხაცო? ჯო რა და მე მართა ვერ გაიგე რა ეშმაკი შემიძდა, მე რე მივხვდი. ჯო უცებ კაცო, მომინდა ახალი ტყემალი და პიტნაში გადაზელილი ჭინტი ყველი გაშა. დავიღუპეთ. დედაბერმა იანვარში მარწყვბო ილაქა. ატყდა ერთიალი გაკოთი, ატყდა უბედურება ლაპარაკი და სვანაირი ლაპარაკი სხვათა შორის, რა ძალიან არმესია მოვნა და ბოლოს-ბოლოს ამ ხმამ კაცო გენერლამდე მიაღწია კაცო და ეს გენერალთან ახალი დანიშნული ამ ნაწილში გა. ხოდა ხოდა ამ გენერალმა თქვა კაცო, განებეთ ბატონო მაშინ ამ ხუნგიაძეს თავი და სხვა გაგზავნეთ შემცვლელიო კაცო. ბატონო უფროსო უთხრეს ეს შემცვლელი არაყავს. აჰ, არაყავთ შემცვლელიო? მაშინ ბატონო მოართვით გადაზელილი ჭყინტი ყველიცო, ახალი ტყემალიცო და ზედ დაუმატეთო სამტრედიული ვარიები ისრი მაწყალში ჩაწყობილი და ორკეჩუა ვისაო. კარგი შეფიცკინებულიო. მოგიტანეს მე შალეგოვიზია? მოგიტანეს მე. მოასრულეს. ამ ტყემა ცოტა ომბალო და ქინძი აკლდა. აი რა მეკლებია, ქინძი თუ აკლდა. არა, ახლა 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 იწყება მთავარი ამბავი ბატონო თამას. უყურეთ რა მოხდა. ეს ის მთავარი ამბავია, რომელსაც ათასნაირად ყვებიან ხალხში, ხო იცი? აქედა რო გავიდა ერთხელ მონაყოლი, მე გადასვაფერდა გზაში, აგორდა და აგორდა და ამიტომ თქვენ როცა მოგიხდებათ ამ ამბის მოყოლა, ისე მოყევით როგორც მე მოგიყვევით ახლა. მე ხო იცი, ერთ სიტყვას არ დავუმატებ ზერმეს. სიმართლე მიყვარს. რა თქვი წეღან ფაქტი, ჯიუტი ფაქტი და უწყვარი ფაქტი. ერთი სიტყვით რაღა გავაგზელო ჩემო ბატონო და ჩავჯექი ერთ მოტორიან პატარა თვითფრინავში და წავედი, გავფრინდი დავალებაზე წავედი.
ჯო, ჩემ და ბედად კაცო, არა მოვარ და კაცო, ქარი და ქარიშხალი და ეს ჩემ პატარა თვითმფრინავი ხმელი ფოთოლივით ააფარფათა და სულ მალე ორივე ფთა შაბივით მოამტრია კაცო. ვაი მე რა შევი ახლა კაცო. რა შევი ახლა და მფრინავი ბიჭი მიზის კაცო, იქ პატარა რუსი გაბედული ბიჭი პატარა კი იყო, მაგრამ მიყვირა შალიკო ბიძიაო, მე გადახდი წასულია ჩვენი საქმეო. მე უთხარი არც ფიქრო მაგითქო ახლა გაჭირება შეხარ მივატოვებ და არა არ იქნება კი იქნება არ იქნება კი იქნება და ბოლოს მაინც ჩემმა გაჭრა რა ვქენი ახლა კაცო მაინც უცნაურია გაჭირებაში რომ მოგივახელა და რა ვქენი კაცო ასე გადავყავია ხელი თვითონ დავიდან ასე ასე ახანხალ ეს ხელები ასე მოუში მოუში ფტები ვიდგე იგე ასე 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 ნენელა ნენელა დოუში დოუში და არ დავსვი კაცო ამ წანე მინდორზე მოფიქრება კიდე მოფიქრება არა უკურე შეიძლება მოხდა რომ დავსვი ეთყობა ეს ხელი რაღაცა რკინის მესერი იყო იმას წამოვდე ეს მესერი კი გადავთხარე სულ მარა ეს ხელი ცოტა ცოტა გამიფუჭდა მას შემდეგ ა ასე კი ვერ ვათამაშე აი ამიზდებით არადის ეს აბა ა ასე იცის კაცო გაჭირება ოჰო ტვინი უნდა ცოტა და მკლავი უნდა და ყველაფერი იქნება ახლა იწყება თავდა ვიწყება არა ის ცნობილი ეპიზოდი ის ცნობილი ეპიზოდი ერთი სიტყვით იმ ღამესვე ჩემო ბატონო გერმანელთა მთავარ სარდლობის საიდუმლო ბუნკერს მივაქციე ეს სიტყვით ბუნაკს ბუნაკს გამთენის ხან შემო ბატონო მოვდე კამანდი ბეტონის კონგურს ავძვერი ზევით რასაკვირველია და სავენტილიაციო ხვრელიდან დედო დარბაზს დავაჩერდი რა გითხრათ იცი ახლა სხვას რომ მოეყოლა ჩემთვის ეს ამბავი ვერ დუჯი არა ჟენა არა ეს მაგას გადამაჯერებ და მე იქ რაც ნახე კაცო გადასარევი ამბავია ბიჭო მთელი ეს გერმანელთა არმიის და მთავარ სარდლობის მთელი ხროვა იდგა იქ კაცო მთელი ხროვა შუაში დიდი მაგიდა ედგა ბატონო ზედ რუკა იყო გადაშლილი და ესენი შემოწყობოდნენ გარდიგარდ ის გარეწარი ჰიტლერი აგერ სულ თავში იდგა იქ დაგხვდა ჰა სულ თავში იდგა და ხელში დიდი წითელი ფანქარი ეჭირა. ხომიცი შენ? ხო და ახლა სტალინგრადის მისადგომებს შემო ბატონო, მდინარე ვოლგის ფორტიფიკაციებს, ფონს, წყალს, ხმელსა და მშრალს ხაზავდა გარდიგარდ მას. ახლა ხო. მოხსენებას აკეთებს რა გვარია ის ფელდმარშალი? აი, ჭადი სახელ დაავიწყდა კაცო. აულიუს, უი, ხოჩახშენ, ხო? აულიუსი აკეთებდა მოხსენებას. ახლა უყურე შენ, გაჩედი. აულიუსი აკეთებს მოხსენებას. ახლა. დონის ფრონტზე ვინ არის სარდალიო? იკითხა იმან. ესა და ეს არის ბატონო ფიურერო. უპასუხა ამან. სამხრეთ დასავლეთის ფრონტს ვინ სარდლობსო? იმან. ესა და ეს სარდლობსო ამან. ხო. ცენტრში ვინ დგასო? მარჯვნივ ვინ არის და მარცხნივ ვინ არისო? იმან. ცენტრში ესა და ეს დგას, მარჯვნივ ესა და ეს არის და მარცხნივ ესას და ეს არისო. ამან. ეს სიტყვით ყველაფერი ინტერესებოდა კაცო ამ სულ წაწმედილ ჰიტლერს. ბოლოს ბოლო შენ ხარ ჩემი ბატონი. ერთ სრულიად პატარა უმნიშვნელო, მაგრამ ფრიად სტრატეგიულ წერტილს დაადგა თვალი. ამან ჰიტლერმა. დაადგა თვალი და აი აქ ვინ დგასო? იკითხა. ეისუს ახალხი ხმას არ იღებს არა. კაცოო მე გეკითხებით, ახანე ვინ დგასო? კიდოსი ჩუმია და ბოლოს ერთი ეთყობა შედარებით გაბედული გენერალი გამოვიდა წინ და უთხრა რომ ბატონო ფიურერო, მაპატიეო, მარაო, მაგანეო, შალიკო ხვინგიაძე დგას თავის ასეულითო. გაკრიდა, გაკრიდა. მაშინო? ხო. იყვირა ჰიტლერმა. აქ რაღაც მომიყანეთ?
თუ შალიკო ხვინგიაძე მაქანა იდგა დროზე რეიზარ მითხარითო წაგვიგია ომი ჩემოპატონო და აგიაო და ეს წითელი ფანქარი დააღწეს და აღედგა და ამ მაგიდას ფეხი კრა კიდევ ეს კენერლები ერთი მეორის მიყოლებით გაიძურცნენ ისლა დამამთავრებელი და დამაგვირგვინებელი ეპიზოდი თუ არ გითხარით რაღა ფასია განდენო ყველა ერთად გეტყვი თამაშიანი ჭირი ვერ ახლა გათავდა ეს ყველაფერი და მოვსპეთ და გავანადგურეთ ეს ყოველივე ფაშისტური და დიდი აღლუმი და პარადია მოსკოვში წითელ მოედანზე ბატონო გაჭედილი ხალხი და აღმოსავლეთის მხრიდან ჩემი ასეული შემოვდივარ თეთრ რაშზე ამხედრებული თეთრი ნაბდით და კიტელზე 32 მეტი ორდენი მაგ გაკეთებული. ახლა მედლებს ასული არის და მედლები გატანილი მაგ ძიბეები და მოვდივარ ამ შენიერი კაშკაშა მზიანი დღია ჩემო ბატონო და გავხედი ახლა მე ხო ის რომ ატყდა ტაში და ოვაციები. აი მაშინ მეხვდი როგორ ყარები ვარ. აი ეს იყო ახლა ეს სრულიად უმნიშვნელო რამდენიმე ეპიზოდი, რაც მოგახსენეთ ჩემი ცხო. ახლა სიამოვნებით დაგათვალიერებიებდით იმ ჩემ ორდენებს და იმას, მაგრამ სამწუხაროდ ზომშია წაღებული გამოფენაზე ჩეხოსლოვაკიაში, პრაღაში და ამიტომ არ მაქვს საშუალება გაჩვენოთ, მაგრამ სასაცილო რა იყო იცი გაძო? სასაცილო ის იყო, რომ ეს კიტელი ერთ ფაკას ვაკი ვერაცია ამ ორდენების სიმწიფისგან ორ კაც მიგონდა. არა, ჯიჯის კითხეთ ალმაიძეს, იმან იცის ეს ამბავი კარგად, ძალიან კარგად იცის. ჰეი, ჯიჯი ხო მოკვდა შეკაიაც. რავაში კაცები და იხოცნენ კაც. რაბიჭები ჩაწვნენ უცხო მიწაში. რაბიჭები აგერ მარტო რადგინა კაცო ჩემი ეზოდან 6 ბიჭი 6 ვაშკაცი ბიჭი არ დაბრუნებდი გელაპარაკებით მე თქვენ ფრონტიდან რომ დავბრუნდი ბაღის კიდეზე გასვის მცხენად და მართლა ქალაქი ცარიელი მეგონა კაცო ღმერთო გაანათლე მათი სული სადაც არიან ხსანა იყოს და არ დაიწყება იმათ ხსოვნა იყოს ხსოვნა ნათელი ხსენება ეგზეადგომით აი აგერ ამას ძმა დაეღუპა უმცროსი ძმა ორაბჭი უკრაინის მიწაში დარჩა დედა ჩემი გადაყვა კიდეც მიშა მე ბიზა დამეღუპა დედის ძმა ბატონოშვილი ხსოვნა ნათელი ხსენება იყოს. ვაი რაშე
აბა, ახლა კი წავედით შალიკო ბიძია. ა, ეს რა თქვათ? არა, ყველაფერს თავისი დრო აქვს, ხო იცი? მართალია, მართალია. არა, შენი ჭირი მეკაცო, რა დროს წასვლა ახლა, ნუ მომჭერი თავი, აფთანდი. მე მინდა შენი სადღირდელო დავლიო შალიკო ბიძია. კაცო, ვარლა, მომიიღე ხმა შენ. შენ გაგიმარჯო შალიკო ბიძია. ეთა ღმერთო. ჩვენო უფროსო მეგობარო. მამის ტოლო კაცო. საყვარელო. მართლა 1000 ჭირს გადარჩენილო. შრომელო, პატიოსანო და ალალმართალო. შენი სიცოცხლე, დღეგრძელობა და ბედნიერება. ბადონაშალო. აბა, ძალიან დიდი მადლობა. მადლობელი ვარ, შილო, ძალიან მადლობა. არ გაგზანდებოდეთ. რა გამოვიდა კაცო ახლა ეს? რა გამოვიდა? ვარლამ, წლის ტოლი ღამია ჩამომდგარი კაცო. მერე ჩემს მარან ბეღლებს სიმძიმისგან წელი ვერ გამომართია კაცო. ჩემ ჭურებს სტერი არ გამოჩენია ჯერ. ავთანდი, სხვა ჩვენი ჩვენი მასპინძლის მარანში ორი ოდენია ვაზის ვაზის ღეა მიმატოთ ბიჭო ეს ბებერი კაცი არ მიმატოთ თქვენი ჭირი მე თქვენი აი აუ რა მჭირდა ეს ხა აა შალი გოხინგიერდე ეს ბიჭო ეს არის შენი ეს ავარ და ის ავარ კაცა უი აა, ვარა. ხედავ რა მიქრა მურმაჭი ხავი რომ. მომწელა ფეხები. აა, რა რა საფეში როგორ. ჰე. რასთოს ბიჭო, ა? დილამდე თუ ასე ითოვა, სახლები გადმოსათოვლი შეიქმნება. ჰე, მე რამე შეიძლება გასა ჯერერთი ახლა თვარ გასა ხველები დგავს. თელი ერთი პირა არ მეჩინე და მე კაცო რა გავა სახურავზე? არა, ჩემ სიმძიმეს ვერ გაუძლებს და ჩამენგრევა სახლი. მაგას ნიჩავდო. გადმოვალ და გადმოვთოლა. უი, შენი ჭირი მე. კარგად იყარია ვარ. ეს რა ზო? აა. მიიხარ შენ ახლა. გილაზე ადრე ვარ ასადგომი, შენი ჭირი ვარ. იმარა. მე ბიჭო, რა ქნა მე რა გაათენებს ამ უსაშველო ღამეს? მალე გასაფხულდება. არ შეტრკე ბებერო. აბა, კარგად იყარი ახლა. რა გაუძლებს ამ ხელა ზამთარს? მაგრამ მიდიხარ მე ის. ბიჭო, ხვალ საღამოს გადმოვალ და ნახა. აბა, კარგად იყო. ოჰო. ოჩაღა. აი. აა. ორას თოს. თოს ხომ? აი მაშინაც ასე თოვდა. ალპები რომ გადავლახე. ალპები შენ განახე თუ სუაროვა შალიმო ბიძია. მოჩვენება ეს წეული. გადი, გადი. მოჩვენება, კარგა. მე გადავლახე, მე.
შენი გაცო რა გადამლახე ეს გადამლახავი ვარაც აგერა ამათ გადალახეს ამათ ვენაცვალე მე შენმა ძმამ ვარლამ ბუჩუტა ბულაძე ჩემმა ძმაკაცემმა ჯიჯი ალფაიძე ნიკა თარხნის შვილმა ჩემო ბატონო ამირამ დევდარიანმა ბატონო ძმებმა ქაჯაიებმა კოტიკო კარაპეტიანმა შურკა ჟურავლიო ჟელეზნი შურკა ქვაჯაიამ ხეიძე ამათ გადალახეს ალპები და კავკასიონი დნეპრი და ოდე აბა მე მაგათა რას ახსენებელი აი ბიჭებო სად ხარ სად წევხარ ნათელი დაგადგეთ სადაც ახა აბა მე თქვენთან რას ახსენებელი ვარ თქვენ ხსოვნას ვენაცვლე მე ბიჭებო ბიჭებო